საქართველოს საზოგადოება დღეს ელოდება სიახლეს და ელოდება ერთ წარმატებულ შემთხვევას, როცა პოლიტიკაში წასული ადამიანები დარჩებიან ისეთივეები, იმავე იდეების მქონე, როგორებიც იყვნენ მანამდე. მე ვარ ირაკლი კუპრაძე, დავიბადე ბათუმში, აქვე დავასრულე სკოლა, აქ ცხოვრობ დღემდე ჩემი ოჯახი. ბავშვობა ამ ქალაქში იყო ძალიან ბედნიერი. ჩემი უბანი, სადაც დავიბადე, გავიზარდე, სულ პატარა მონაკვეთზე ცხოვრობდა ბევრი განსხვავებული ადამიანი. ბერძნები, უკრაინელები, ებრაელები, ასირიელები, სომხები. ეს იყო პატარა საზოგადოება, სადაც სრულიად განსხვავებული ერთმანეთისგან ადამიანები ბედნიერად ცხოვრობდნენ ამ ქალაქში. პირველი პროტესტი, როცა ქონდა, ეს იყო უთანასწორობის და უსამართლობის განცდა. სიტყვით გამოსვლის საშუალება არ მისცეს ირაკლი კუპრაძეს. ანგრევ თბილისს აბეტონებ თბილისს. და დაუკვირდა მომალაკო. ეს ნიშნად ყოველ ფორმას. მგონია, რომ სამოქალაქო აქტივიზმი დღეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რამ ჩვენი სახელმწიფოს მშენებლობის პროცესში და სამოქალაქო აქტივისტი არის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი წოდება ჩვენს ქვეყანაში. შრომითი უფლებები, გარემოს დაცვა, განათლების სისტემა, ადამიანები, რომლებიც მიტოვებულები არიან სახელმწიფოს მხრიდან და არიან მსხვერპლი დღევანდელი სისტემის, არასოლიდარული საზოგადოების მათ შორის, ეს არის ჯგუფები, რომელსაც ჩვენ ყოველთვის ვესაუბრებოდით. რეგიონები, ეს იყო ჭიათურა, ტყიბული, ეს იყო პანკისი, სვანეთი, რაჭა, ზესტაფონი, კაზრეთი, ბოლნისი, ადამიანები, სადაც ყველაზე მეტად უჭირთ, სადაც ყველაზე მეტად არის დიდი იმედგაცრუება დაგროვებული. ერთადერთი, რასაც ჩვენ თარგმნიდით მოტივაციაში, იყო ის, რომ მოგვეტანათ ცვლილებები სწორედ ამ ადამიანებისთვის, რომლის ბედიც გვაწუხებდა ყოველდღიურ რეჟიმში და მაშინ, როცა არ გაგვაჩნდა არანაირი რესურსი, ავტოსტოპით, ზურგჩანთან მოკიდებულებით დავდიოდით მთელ საქართველოში, სხვადასხვა რეგიონში, რამაც მნიშვნელოვანი ცვლილებები მოიტანა ჩვენ გარშემო. ის ნაბიჯები, რომლებიც ჩვენ გადავდგით ახალგაზრდებმა და წავედით პოლიტიკაში, მათ შორის მე, განპირობებული იყო იმით, რომ ვერ ვახერხებდით რეალურ დახმარებას. მას შემდეგ, როცა მოვდიოდით ტყიბულიდან, მოვდიოდით ჭიათურიდან, ეს ადამიანები რჩებოდნენ მიტოვებულები, მაინც მიტოვებულები ყოველგვარი მხარდაჭერის გარეშე. და დღეს დროა იმისა, რომ რეალური რესურსებით შევძლოთ, რეალური ძალაუფლებით შევძლოთ ამ ადამიანებისთვის ცვლილებების მოტანა. სამოქალაქო აქტივიზმი არ არის საკმარისი იმისთვის, რომ დიდი სიღრმისეული და ფუნდამენტური ცვლილებები მოვიტანოთ ჩვენს გარემოცვაში და ქალაქებში, სოფლებში თუ ქვეყანაში. ფიზიკურად საკმარისი არ აღმოჩნდა და ეს მე მიჩვენა დაახლოებით 10 წლიანმა სამოქალაქო აქტივიზმმა, რომელიც დაუღალავად, მოხალისეობრივად მოდებული იყო მთელს ქვეყანაზე, სხვადასხვა დროს და სხვადასხვა თემაზე, სხვადასხვა რეგიონში. პოლიტიკა უნდა იქცეს მუდმივი ღირებულებების საჯილდაო მოედნად. ის ღირებულებები, რომელიც ეხება ადამიანის უფლებებს, უმცირესობათა უფლებებს, არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და პრინციპული ჩვენ საზოგადოებაში. თუ ჩვენ ვერ შევქმნით სოლიდარულ საზოგადოებას ნებისმიერი მოქალაქის მიმართ, მათ შორის საერთოს განცდაზე ორიენტირებულს, ჩვენ ვერ ავაშენებთ სახელმწიფოს. ეს მიზანი უნდა იქცეს არამხოლოდ საჯარო პირების თავარ სამიზნედ, არამედ ჩვენ უნდა შევძლოთ, რომ გავაერთიანოთ საზოგადოება ამის გარშემო. ნებისმიერი თემა, რომელიც ხშირ შემთხვევაში პოპულისტურად გამოიყენება ქართულ პოლიტიკაში, არის უკან დახეული ნაბიჯი ჩვენი ქვეყნისთვის. რატომ ლელო? ლელო იმიტომ, რომ ეს არის დღეს ერთადერთი ახალი ძალა, რომელსაც შეუძლია, რომ დემოკრატიული პრინციპებით, ეს არ არის ყალბი სიტყვები,
შეძლოს სიახლის შემოტანა ქართულ პოლიტიკაში. მიუხედავად იმისა, რომ ეს არ ყოფილა ჩემთვის ერთადერთი გზა, სადაც შემეძლო ამ ნაბიჯის გადადგმა, ეს იყო საუკეთესო, სადაც შევძლებთ საკუთარი იდეების გატანას და იდეების მიტანას მოქალაქეებამდე, რომლებიც ჩვენ გვაწუხებს. დამოკიდებულება უნდა შევცვალოს პირველ რიგში მოქალაქეების მიმართ. მოქალაქე ადამიანი არის მიზანი ქვეყნისა და სახელმწიფოს, რომელზეც უნდა იყოს მორგებული ნებისმიერი სისტემა. სისტემა, რომელიც მუშაობს მოქალაქეზე და არათუ ბოჭავს, ჩაგრავს, ზღუდავს მას. დღეს ქალაქი თითქოს და შენდება. მაგრამ ვერ ვიაზრებთ იმას, რომ ქალაქი შენდება ადამიანების სიცოცხლეების ხარჯზე. კორპუსები, რომლებსაც ჩვენ ვაშენებთ, ითხოვს მსხვერპლად თითო ოროლა შენებელს, რომელიც იღუპება ამ ადგილას. ჩვენ შევდივართ შემდეგ ყოველგვარი მორალური პასუხისმგებლობის გარეშე და ვცხოვრობთ ამ შენობებში, მაშინ როცა არ ვსაუბრობთ უსაფრთხოების სტანდარტებზე, არ ვსაუბრობთ დაცულობის გარანტიებზე ჩვენ სახელმწიფოში და დასაქმების ადგილებზე. ქალაქი, რომელიც თითქოს და შენდება, მაგრამ მახინჯდება. აღარ არსებობს სოციალური სივრცეები, სკვერები, ბაღები, სადაც ჩვენ შეგვიძლია ის ბათუმი, რაც მე მომწონს და რაც მე მიყვარს, რაც უკავშირდება ჩვენ ბავშვობას, შევინარჩუნ. არსებობს ორი ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება, რომელზეც დამოკიდებულია ჩვენი არამხოლოდ სახელმწიფოს, არამედ ერის მომავალი. ეს არის განათლება და ჯანდაცვა, რომელიც ყოველთვის მნიშვნელოვანი იყო ჩემს პირად თუ ჩემს მეგობრებთან ერთად გამართულ მნიშვნელოვან ბრძოლებში. განათლება არის ის, სადაც სახელმწიფო უნდა თამაშობდეს ძალიან მნიშვნელოვან როლს. მისი არამხოლოდ ხარისხი, არამედ ხელმისაწვდომობა. როგორც რიგითი მოქალაქის მიმართ, ასევე ადამიანებისა, რომლებმაც თავის დროზე ვერ შეძლეს მნიშვნელოვანი განათლების მიღება და საკუთარი თავის რეალიზება. ის ღირებულება, რომელსაც მშრომელი ადამიანები ჩვენ სახელმწიფოში ქმნიან, სამწუხაროდ დღეს არ არის დაფასებული არც ერთი მხრიდან, არც ქვეყნის და არც დამსაქმებლების მხრიდან. ჩვენ ვხედავთ, როგორ გაედინებიან ტვინები და რეალური კვალიფიკაციის მქონე ადამიანები ქვეყნიდან. ყველაზე დიდი წინააღმდეგობა და სირთულე, რაც წარსულში გადამხდენია, არის ალბათ ძალოვანი უწყებების მუქარა ოჯახზე, რომელიც საკმაოდ რთულად გადავიტანე, მაგრამ არსებობენ ადამიანები, რომლებსაც პირიქით მუქარის მიუხედავად შეუძლიათ, რომ იყვნენ შენი საყრდენები, და ეს არის დედა. მე მახსოვს აი მუქარის შემდეგ, რაც საბედნიეროდ სახალხო დამცველის აპარატმაც კი დაადასტურა შემდეგ და შინაგან საქმეთა სამინისტრომაც იოლი გზა მოიგონა ამის გასამართლებლად. მახსოვს ატირებული დედის ზარი არაერთი, როცა მთხოვდა, რომ გავჩერებულიყავი მაშინ, როცა უნივერსიტეტში ჩვენ ვებრძოდით უთანასწორობას, ODR-ებს, სუსის ხელს საგანმანათლებლო სისტემებში და სტუდენტების თავზე. მაგრამ სწორედ დედამ შეძლო ის, რომ ეს ზეწოლა, რომელიც ჩვენს ოჯახზე მოდიოდა, მიქცია მოტივაციად. დღეს დედა არის მთავარი ენერგია და ძალა იმისა, რომ მე შემწევს იმის უნარი, გავუწიო ნებისმიერ წინააღმდეგობას, ნებისმიერ ზეწოლას ღირსეული ბრძოლა.